15 16 აგვისტოს სპორტში საქართველოს ჩემპიონატი აკადემიურ ნიჩბოსნობაში ჩატარდა. სპორტსმენები ერთმანეთს 14 16 18 23 და დიდების ასაკობრივ კატეგორიაში 1000, 1500 და 2000 მეტრ დისტანციაზე დაუპირისპირდნენ. ერთ ადგილიან ნავებში ვაჟთა შორის ჩემპიონობა სხვადასხვა ასაკში გიორგი კანთელაძემ, ნოდარ მარტოლეკმა, საბა ქველაძემ, გიორგი გაბელაიამ, ლუკა კვერნაძემ მოიპოვეს. გოგონათა შორის კი ლორა ჩორგოლაშვილმა, კეთევან ჩხაიძემ და მარიამ უხალეიშვილმა იმარჯვეს. მამაკაცებს შორის ორადგილიანი წყვილმოსასმელიანი ნავებით სხვადასხვა ასაკში ჩემპიონობა მოიპოვეს. ნოდარი მარტოლეკი, ოთარ მითიაშვილის გიორგი ბურდული, საბა ქველაძის გიორგი გვახარია, ლუკა კვერნაძის და შოთა სართანია გიორგი ხოშტარიას წყვილებმა. გოგონათა შორის კი საუკეთესოები დალი ჩივაძე, ლოლა ჩორგოლაშვილის და მარიამ კუხალეიშვილი, მარიამ ქვარცხავას წყვილები იყვნენ. შერეული ორადგილიანი წყვილმოსასმელიანი ნავების შეჯიბრში კი პირველობა არავის დაუთმეს ზურაბ კინტირაიამ და მარიამ კუხალეიშვილმა. ჩამოსული ვარ ფოცი ქუთაისიდან. საქართველოს პირად გუნდური ჩემპიონატი ტარდება. სხვა ღონისძიებებთან შედარებით ახლა მომსამზადებელი პერიოდი რთული იყო იმიტომ რომ პანდემიიდან გამომდინარე, მაგრამ ვცდილობთ არ დაგვეტყოს და ფორმა შევინარჩუნოთ. ახლა ბევრი ჩემპიონები ყავს ქუთაისიდან. ახალი კარგი თაობა მოგდის. ნაწილი ემზადება ევროპის ჩემპიონატისთვის და ვიმედოვნებთ, რომ იქაც კარგად გამოვლენ. 9 წელია რაც ამ სპორტში მოღვაწეობ. გარკვეული მიზეზების გამო წელს მოგვიწია ვარჯიშის გეგმის შეცვლა. წელს წლევანდელ წელს პირველი შეჯიბრი იყო ნიჩბოსნობაში საქართველოს ჩემპიონატი, რომელიც ჯერჯერობით მიმდინარეობს და კარგად მიდის. დღეს მოახერხე გამარჯვება ერთიანში, ასევე დღეს გამომდივარ ორიანში და ხვალაც არის ასევე ორიანში გონკები. მემზადები ევროპის ჩემპიონატისთვის, რომელიც არის გერმანიაში 5-6 სექტემბერს და შევეცდები ჩემი მაქსიმუმი დავდო შეჯიბრზე. ნიჩბოსნობით მოღვაწეობს რაღაც ორი წელია. ჩემი შედეგებით ვარ ძალიან გამოყოფილი და მინდა რომ ჩემი შედეგები წისლისკენ მიდიოდეს. ქალაქ ფოჩი გამიმართა შეჯიბრი, სადაც ავიღე პირველი ადგილი და გამოდივარ ხვალ მიქს შეჯიბრზე ორიანში გოგოსთან ერთად. ვაპირებ იქაც გამიმართო და ჩემი შედეგები გამომჯობესო. მივდივარ ბალტიის თასზე 26 და 27 სექტემბერს და ვაპირებ, რომ იქ ჩემი შედეგი დავდო და მაქსიმალური გავაკეთო. ჩამოვედით ქალაქ ქუთაისიდან. მე გამოვედი ორ ასაკობრივ კატეგორიაში 2006-2007 წელს დაბადებულ ბავშვებში. ერთ ადგილიან ნავით ავიღე პირველი ადგილი და გახვდი საქართველოს ჩემპიონი. ხოლო საღამოს გამოვედი 2005-2004 წელიან ბავშვებში ორ ადგილიან ნავით და აქეც ავიღე პირველი ადგილი. საბოლოოდ გახვდი ორი გზის საქართველოს ჩემპიონი. ჩემ შედეგები საკმაოდ კმაყოფილი ვარ და ვესწრები რომ მომავალ შეშენაჩუნა სტატუს. ქართველი ნიჩბოსნები ვარჯიშებს ინტენსიურად აგრძელებენ და ჩემპიონატის მეორე ეტაპისთვის ემზადებიან.